Поклон. Муа! Гайхаре. Рагаца арас олад гавакете мегобрэбо, ერთი წუთით მე მაპატიეთ. Кагат მე მაპატიეთ მეგობრებო. Рагаца მეკრება, ჩემო კიდევ. Аба ციციკო. ციцоჯან გენასვალე ცოტა ხანში ერთხლავე რაღაც არ ჩანს. А видео არის გათიშული ერთი წუთით. Эхо ჩვენი ციцо მოიტანს амбавс да ჩვენ დავიწყოთ лайვი მეგობრებო მოგესალმები ჯერ чай დავლიოთ ყველაზე მაგარი ციцо მიყვარხარო ია გოგო მიყვარხარო ვა დანიელი ვაინრი ოჰო ეკა ნახე შენი ისტორები ესე იგი მაინც ყველი არ უნდა დაავანო თაფში არა სანთაში ჯობია ხო მოკლედ ჩემო მეგობრებო, ეხლა უკვე Amazon-ზე ძალიან პოპულარული გახდა კორეული თუ რაღაცები, ესე დაიწებებდა, აიქაჩებდა სახე. მაგრამ მე მინდა შემოგთავაზოთ ციცოს მიერი ძირძველი მეთოდი, როგორ აკეთებდა ციცო ყველაფერს. როცა სუხიშვილებში ცეკვავდა. რა ვიცი კეკაკი ტანი სუხიშვილების მოცეკვავისავით დაყენებული. გავხედე გული ჩემს მოწინააღმდეგეს. ესე იგი, მოგეხსენებათ, რომ მე მჭირდება ცოტა სახის გაჭიმვასავით რაღაცეები, ეხა მაგრამ ციცო ეხა გააკეთებს პატარა მეჯიკს. Magic. თუ სერიოზულად ვაკეთებ. ხო, არა, ჩვენ არ ხუმრობთ, შენ ამას გააკეთებ და თან ანახე. შენ ისე გაგიკეთე, რომ არ დაგეთყოს, ია? მე უნდა ისე, ჩვენ ისე უნდა გავაკეთოთ ციცო, რომ არ დამეტყოს რომ გავიკაჭე. მე ესე წავახომე ჩემი ახალი გადაცემის ჩაწერაზე ჯიგარო. ხო და მაინც არ მომწონს ჩემი თავი იქ რეაქციები რომ მაგ და ქანდაკებასავით დავდგები. აი მე ნუ მიჭერ. არ გიჭერ, ვაფშე არ გიჭერ. აი ამეთ გიკეთე ბარხატი. აა ბარხატი ხო. სულ არ გიჭერ. ჩიპოლინოს პროჩოსკა. ხო ახლა თუ ისე გინდა რომ არ შეიმჩნიოს მაშინ მასალი. მაინც კარგი ვარ რა ციცო ჯა. თუ შაშაყიროდ გინდა ხო? Ну, ჩვენ ახლა ვთხოვოთ ჩვენს ოპერატორსო დაიჭიროს კამერა და ეხა რა არის, რასაკეთებ? აი, თუ გინდა რომ დავჭიმოთ ეს კანი? ხო, აი. ნახე, შემომარტყა, შემომარტყა. ხო, ცოტა ეპილაციასაც კი გაგიკეთე. ეპილა მაგ ბანჯგლი თუ? არა, მაგრამ იქ ბანჯგლი არ ქვია, იმას თმა ქვია. აა, ხო. ესე იგი, შენ ახლა შემოარტყი მთლიანად წინარ და ვარწავედი. აა, წინარ წახი და აიჭიმო ეს ნაწილი. ხედავ შენა? ой მეორე ფენას იმიტომ რომ იქიდან ხო ავწია და აქედან ხო ვერ წევს ფილტრის გარეშეს უკვე დავინახავ შედეგსო დენის გინდა მაცერ მაკრატელი გოგო ბანჯული მე მომეწეცყვა არავის ყური არ მომაჭრ ქორწილამდე მოგირჩება ნო აიწია ხო ეს ნაწილი და როგორ აიწია კი აბა რა აიწია და რო ჩანს რომ ეს მიკეთია კაცო თმებს ხო გაიშლი მერე ზერეთი აქ შემილა პუდრი დაგი მინდი შენ ესე იკაჭავს ახეს ვერ შევი მარტო მე თორე კი თორე კი ეხ არაფერი აღარ მშვილის დაბერდი უი ციცო მძრება ციცო მივიტო რომ უნდა გააჩერო იქამდე ტემპერატურის შესაძაც ხეულის ტემპერატურამდე გათქება მე ვარიანტი არ არის რომ მოაძრო ესეთი ის აქ ამ პლასტერს ია მიყვარხარო ისაო შენცა აბა კითხები ციცოსთან რაღაცა ფილერთან დაკავშირებით რომ კითხები ქონათ ბარემ ხალი დავიჭირე ძლივს დღეს ოპერაციის დღე არ აქვს და ნა საგზომბლად აიწიო. ეხა აქ ავწიოთ. ეს რა გისვია? კრემი მისი არ უნდა მესვას? კრემზე არ ეწებება უბრალოდ ეს და. აა, არ უნდა წავსო. აი თუ გინდა რომ არ დაეთყოს აკასე. აჰა. ეს შეგიძლია გადაუსვა მე თავზე. ხედა ხა მას? კი, კი, ხედა ხო აი. აა, და ესე აუკაჭე. მოდი კიდევ უკეთ ეს გასწავლებ. აი ეს ხო არის ესე, მოდი. დამეკავე და ვასწავლებ. დამეკავე. ეს ხარია ასე, ეს არ ვარ გავკვევი ხმარეთ, გადააგდე. აი ეს ხომ არის? ასე დაიკავე. ეხლა ამას ჩვენ ვაწებებთ აი აქ ასე. რომ ეს ნაწილი არ ეწებებოდეს. ხსები? მარტო ის ნაწილი ეწებებოდეს. თეთა ციცო შენ ძალიან ტექნიკურ რაღაცებს აკეთებ და მარტო ეს ნაწილი უნდა გვეწებებოდეს. აი მე? გამშვაჩენიკა? შეგაფუჭე. აი, არ მინდა მეტი. მოდი ახლა თქვენ თუ შეიძლება გადაგვიღეთ. შემოვატრიალოთ კადრი. თქვა შენ? მე ვი სანამ ახალ პროჩესკას გავა. აა.
ასე. კითხები თუ შემოდის, გითხარი რამე. აი, ეს დაიჯივებ თითი. აკაც დაიჯივე თითი, ესე უნდა მექნა იქაც. რომელ კლინიკაში მუშაობს ციცა სადმე მართაც? კავკასიის მედიცინის ცენტრი. კავკასიის მედიცინის ცენტრი, იგივე ევექსი ქავთარაძის ქუჩაზე, მეგობრებო. დარეკეთ საინფორმაციოში და რეკლამას არ ვიკეთებ რა, არ მინდა რეკლამა. არავითარი რეკლამა, ხალო, ხალი დავკარგე. ხალი დავკარგე. საღამოვით გადაავდი, ნარჩ თამაშობდი, სწორებს წედი. ხალი აღარ არის ვაფშე რა, ხალხი. ეცება ვიცომ შენი რა? არ მიეცება და ციცო რა ქვია მაგას, რითიც გაჩავ? ხო დავდეს, დავდეს თორე რაც არის, ამაზონში. მიკოფორა იყიდება ამაზონზე. ამერიკიდან იწერს და ძალიანებია. ხედავ? ხედავ როგორ აიქაჩა? აი, აქ შეგიძლია შეკრაბანტა, თქვენ თვის შიგნით რა. ციცო, ეს შე რო აკეთებ ოპერაცი. დედო! ლა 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 კიდე რა ის არის? ეს რა? იცი რა მის დაფარვა შეიძლება იმითი თქვათ? ციცო. ციკეთებენ. ცხვირზე ფილერმა შეიძლება რომ გამოიწვიოს თვალის პრობლემა. ცხვირზე ცხვირის ფილერმა თუ დებილი აკეთებს კითხო. აჰა, ეს ყველაფრის აწევა შემიძლია. აჰა, და მე შეიძლება დაფარო კოსმეტიკით. მართლა გეუბნები. ეს დაიფარება? კი, ეს კი. აი. ეხლა უკვე შაკე. აი გიგო თვალი არ ამომხარო. არა, თვალს როგორ ამოგთხრი? აი გიჭიროს მაკრატელი. მაკრატის დაჭერა თუ არ ვიცი, მე შეგაც გამარაი. ციცო შემდეგი შეკითხვა. ხო. ციცინო იქიმო სქესის შეცვლის ვაგინოპლასტიკას თუ აკეთებ? არა. არა. იმიტომ რომ საშინელი ოპერაცია. თუ კაცი ხარ და ქალადგინდა გადაგეთება, პამპერსი თუ დაიარო მთელი ცხოვრება. ციცო, ნახე ხარ ამომივიდა, ნახე როგორ ნაოჭები წამოვიდა თვალებთან, მანდ უკვე ბლეფაროა ხო საჭირო? გატარე, შენ ბლეფარო? იაპარა დამწინეს, შაკირია. მოკლა, ბლეფა აიფინა ხო ეს თვალები? აა, მაგასაც აკეთებ, მაგრამ ამიცი რა გასა გაწვენე. მაგასაც აკეთებ. მე მას გონი ოპერაცია მოგაკეთებ. არა, ნუ მე ეს შეიძლება ახლა უფრო ვიღაც წერს რომ გავთიშეს მილს ანახა. კარგი. ეს მიშელი. აქ შეგვიძლია თუ არ გათიშებ. ზარუმო კარტა მოძიო. ვიღაც ჩაგვერთა და ვერ ხდი რანა. შენ და არც მე არ ვიცი რანა ჩავერთე უცებ გარდა. გამარჯობა ვინ არის საშინელი სანახავი ეგ გაფრთხილდა. ეს ნახე რა გონჩვიდობის. რა არის საშინელი სანახავი? ხვირი, ხვირი, ხვირი შეეშიდა, ციცო. ხვირის? ხო. როგორ ყველაფერი უხდება ამ ხალხს? ციცო, რა მაინტერესებს, ციცი? ეს ყველაფერი უხარია. შენ რო თვალებს არ შეჭრაგინდო და აა, აი ამიცი რა, მეტი რა. ციცი, შენ რო ფერი უხარია. ესე ძაფებს ესე შე, ვირ აღაცებს. არა, მე. აა, კონცევდა ესე, აი ამ კუცე. აკეთე. ჟო. მაგრამ ეს აღარ ვაქ აქ ხომ, ეს რა პლასტიკა აქვს გაკეთებული. შეხედე რა ეს გორდები რა კარგად მაქვს. ესე გინდა შე? კი, გინდოდეს მოხვიდოდი მაგრამ იმდენ. ნახე, აი ეს ეს ძაღლძელიერა მომს. ლიკო ფარულავაო და ნიცერს. ხუმრად კალო ხუმრად, აი ესე მოხდა. ეხა მოიცე არ მოხსნა. ციცო ბლეფაროპლასტიკას აკეთებს, კი. ხა? ციცო აკეთებს ყველაფერს. არი ხუჭება თვალი, ხუჭავთ, არიგება ვაღებთ და ეს. ვაიმე გოგონა გიო პოტელა გულს და ვანჯგორცი მინდო ცხვით მოიხსენ ყველა მოიხსენ მოიხსენ ნახე რა კარგი ვარ აუ მინდო ციცო გაგიდა რა არ შეიძლება რა ესე აჭიმო უნდაც არ იყოს სერიოზული ოპერაცია არა ხო ყველა თუ მოგატყობს მე არ მინდა მოიხსენ ძამი ხა შეკითხვის მიუწოდე წარბის კუთხის ოდნა ვაწევისთვის რა პროცედურას გვირჩევს ის? წარბის კუთხის ოდნა ვაწევის ბევრი საშუალება არის, როგორც რა, მე რაც არ მიყვარს, ეს არის აქ როჭრიან და წევენ. ჯობია რომ აქედა ნაწიოთ, კორტექსით რა თქმა უნდა და ჭრილობა უნდა გაკანიც უნდა აწიოთ, რომ ისე არ აიწევს. დაძინებით? დაძინებით.
Ура, а зокс асеунда зокс маглаунда, мара эс мудаши арали эс ханумас. Ара эс ара ара ара. Удивленное лицо, как пирогули сахи арунда икос, он дай икос светское лицо. Абдоминопластика сагитэвс. Ара. Тели сахи скани сацебас ту акетэв, ай корейле биром акетэвэн. И мазе укетэсэ даш. О, корейле бир ари абастан, корейле мамис гани ставэ. Ара, Кореяшу мы цавидят, мара мне ровно, сис, магене акетебен кайре главас, миндагит. Элискан стонуши раму иванс, амас итхо. Элискан стонуши му иванс, коллагени эластими тугавц. Маграм, ро дердеби, верапери вер му иванс, стонуши сам сам цухарат, операция киде метагревак. Тонуси схуада, Тонуси рахс, когда говоришь, тонуси сари, тонус тургорс, канисас марто коллагени агет. Мезо ботокс, цица. Коллагени рука далио, если мы зарнич нам стром, шен... Айтвисеп. Айтвисеп вам коллаген, сам цухарот. Дро шакар срусуам, шакрат хуар икцеви, коллаген срударен. Аргата икцеви коллагенат. Ай, кадмут эули хурис кагетеба. А уцидават, моди зе, чами хобби это. Чак локецивис, о? Склад. Это сложенное ухо, как я рассула. Это уцелит. Так и цели ухо. И, бовите, это уцелило. Чем это говорю, что я буду упорев? Ботокси, ромели асаки, да нарис сасурили. Пойми, асак, сарафи, кари, мишел варак, паспорчи рацерия. Эхла, ими добро варак, мишел варак, медаяс, паспорчи, пицерия. Эрти асак, имара, сина увилеши. Дхескучаши, митхасо, румацки сикневио. Мы мне интересно, где сети ухаркун говорю, потому что чаварди, мне чем мне говорю, увидел, какие-то мои дети дегенератикации, да, утра, я с деда харко. Это хедап, что на мас, ай, акрумусать, или как у меня, ай, маски чернопсес. Я мне тоже думаю, аукциот, а чашкит, ай, сагдап, аукциот, да, аукциот, да, аукциот, как малярный мешок, и опустошение средней зоны лица. Вот этого нельзя никак делать филлером. А биоревитализация, зря спикру, да бустер. Когда старый биоревитализация, да бустер, мы к чему сакнерали дерматокосметологи термины. Чем ты... Сито, сайдетки трасусат, ровно чотарат, потом... Эк чем? Мамка, я чем и фолловеры, бисесети китхови. Кутут... Не ми варшани фолловеры. Кутуту сацево, ту шейдзлива, операции с карышем. Ромили сацево, гинта. Кутуту си. Седаси, ту кведаси. О, игару цель. Аба, ха, за куда куда то зовет рад удачью. Ты дорогой мой, а чем это? Мы чанвар. Аба. Кому чем? Ори вечер, хорошо. Ай, как залетел в горы, меня интересует. Сейчас я руин трасила пара керу. Ай, а куарши излива, сатсон веда. Еще бы выдать залием бы урит китва. Ай, а куарши излива, сатсон веда. Архис, ай, архис, китва. Арис за эти фильмы, роза звалши акетебе, маскирургия акетеб смартфон. Роза звалзе, да, это срагаться, то как чекало звали, а галёдный румари, и наши шлебули звали. А карше, я говорю, мере лимфостазеби, а я, лимфостази, а я, когда, а халхи коллектор лимфис. Эгвити, а ну халхи раса волда, и сиру, аба раукна, чагма ве булимак, чаша ве булимак, рага вакето, сиди, сиди. Сосоре, как все не остали. Хосто сорахтеба, манкана онда гадавахе, но? Ара, сисино. О. Панджарагам, манкана зе чамо цеули. Уй, расмеонеби, кай чамо валдау цел. О. Спасибо. Ааа, сатеки да мне мара могу стэмить. Ааа, карги, арапи. Ра онда мои парус, ра. Ра, аксро. Ирбадеби. Карги, сосо чамо вал, карги. Карги. Мадло. Сито, вы китхэвэн, ткоэн тугав, ткакетэ були, рамэ операция, пластикули. Китхуалэ бимапс, ткакетэ були. Да, а пасэбзэ шэйзрэ, бэлайши. Суд джобьёрэ мэгуэ. А, радо, кэласуэлэ. Тлиянэ цахис гадэчэ мэ интересэт, пасэ. Да, блефару пластикас. Блефару пластика. Отхиятэ силари блефару пластика. Да, икэм тлиянэ цахис гадэчэ мэ. Эсэнна мо. Увидес, кайге вервет, шейле батурия кумасатели, шейле батучевия касатидебели, шейле бакунда шейле бакунда схими шейле бакунда шейле бакунда чаварни витуале битуаксам, это индивидуалы бия.
ბიშეფტომი საინტერესებს თუ აკეთებს და რაებს? იქ იხდიან ნარკოზი 3000 ლარი. ნარკო მინიმალური ფასი დაადგინეს იმათ, რომ თუ შემოვა პაციენტი ნარკოზს იკეთებს უკვე 3000 ლარი. უი, ციცა, მაგრამ გარანტირებულია უმაღლესი ხარისხის ოპერაცია. ციცა, კიდევ ახლა ჩვენ რო გავაპიარე და მე რო დაიწყეს. რა რაღაცა შუ აკეთებ იქ კაპიშონი. აა გადასარევაც ვაკეთებ. დიდი გაჩვენე. რა ხის? არა, ასვა ჩვენ. ხო, გასვა. აი, ციკი გნება რა. ხო, რატო ჩემო? რა ხის ეგ ოპერაცია? კითხარი, კაცო, 3000 ლარი ერთ საათიანი ოპერაცია. ეგ ერთ საათიანი? ძალიან ნორმალურია. ვახობენ. კი, ერთ საათი. ცხვირს რატომ არ აკეთებს ციცი, ნო? ცხვირს ვაკეთებ გარეგნულად. მაგრამ შიგნიდან არა. ოტოლარინგოლოგიურს არა. ოტოლარინგოლოგია არა. კონსულტაცია ფასიანია და რა ღირს? 100 ლარს. ასე დაადგინეს და. ჩემი ნაცნობებიც კი ასლახსიღებენ. იმიტომ რომ ციცი რომ სახში ხوار მიიროს პაციენტებს და იქ ციცი რა არის რო არ გადაიხადონ 100 ლარი შეიძლება, მაგრამ მე კომპიუტერში ვარ, ისინი კომპიუტერში ატარებენ, მე შუქი ინდება ნომრის მიხედვით, გაიგე? აი ალონს იღებენ და ხო და ნეკა რას ვაპიარებ კაცო ცოტახანი სახში დაჯიქიში არ მინდა პიარი რა გეხოცე ცოტახანი სახში დაჯიქიში არ გამომიყენებია ინსტაგრამი პიარისთვის არასოდეს იმიტომ რომ მე არ ვიცი სხვისი პაციენტები როგორ მაგრამ ჩემი არ თანხდებიან რომ ვაჩვენე აბა ვერ ვაჩვენეთ მარტო ერთ მაგო მარტო ერთ დიახა ძალიან დიდი მადლობა რუსა დათანხმდა რომ თავისი დოიპოსლე ოპერაცია გადავიდა. მე უბრალოდ არა მაქ მაგ შერენსტოუნმა ჩასვა თავისი ქირურგი, იმიტომ რომ მაგან თქვა რომ ოპერაცია გაუკეთა, მე დუნილის ის მაქს კიდევ ფალტებულება და ვერ დავარო. ბიშეფტომიას დაინტერესებს ნარკოზის გარეშე რატო არ გეცდება და თუ მე ნარკოზის გარეშე გამიკეთე. აი რატო უნდა გაიკეთოს ადამიანმა რომელიმე ოპერაცია ნარკოზის გარეშე. შეიძლება უცებ ეთკინოს რაღაცა, ან შეეშინდეს და ჩავარდეს უბრალოდ შიშისგან დაეწყოს პანიკური შეტევა. რაში ჭირდებათ? არ არის კულტურა თანამედროვე ისეთი კარგი არის პრეპარატები, ტიპ პროპოფოლსაც იკეთებდა ჯექსონი. ხუთი წუთით რო დავაძინოთ და ჩვენ გემოზე რო გავაკეთოთ, პირში რო არ გადაყვაპოს ეს თქვა რაიმე და არ მოხდეს ფილტვებში, რა საჭიროა უნარკოზოთ რაიმეს გაკეთება. მე ცხოვრებამ ძალიან დიდი ხნის ქირურგია რომ მასწავლა რომ ყველაფრის გაკეთება ჯობია ნარკოზი, თორე იყო დრო როდესაც ბლეფაროპლასტიკა სიტყვა რა იყო არიცოდე საქართველოში და მე 4 ხუთს ვაკეთებდი დღეში ბანდესტე ანესთეზი ადგილობრივი გაუტკივარებით. მოსკოვში ეს იყო 87, 89, 90, მაშინ სიტყვა პლასტიკური ქირურგია ესთეტიკური საერთოდ არ იყო. აჰა, შემდეგი შეკითხვა, ზედა და ქვედა ბლეფარო ერთად რა არის? 4000 ლარი. ზედა და ქვედა? ერთად? ხო, ერთად 100 და 100. მე რომ მოვიდე მე 4 უნდა გადამოხდებინო. შეიძლება მე გადავიხდი. თუ და ქვარა და ვაფშე არ გადავიხდი. აა, ქვარელეკა. აბა, ახლა შეიძლება ზედა გასტევიდე. კი, რა არის კითხვა? როცა ცხვირის ნესტოები აქვს განირი. აი მხოლოდ ნესტოების შესაძლებლად რამის აკეთებს. კი, მოვიდე. ხო? აა, განირი სხვა არ და სქელი სხვა არის. აი განირი ესე გავიგე ნეგრებს რო აქ და სქელი სხვა არის. ხო, შევიწროება უნდა. შეიძლება ძამანილია, მოვიდე. ბოტოქსით ხო? არა, არა, ოპერაციითია ასე. დააყენებს სხვა პოზიციაში. უხორეს გავს ოპერაციას გააკეთებ. ასევე აძინებთ. აუცილებლად მე ყველა ოპერაციაზე ვაძინებ არ მინდა რა შეცოდოხა რა როდესაც პაციენტს არ ძინავს ხიში აქვს ზოგს დაინახავს საოპერაციო იმას და ეშინია შენ კიდე ნერვიულობ მე ნერვიულობ მე ის დავამშვიდო იმას ველაპარაკო ნუ გეშინია გეთკინება თუ ჩემი საქმე ვაკეთო ჩემი საქმე ვაკეთო ხოვრება მასწავლა რომ ჯობია ყველაფერი უბრალოდ მივაძინებ ხო არ არის ტრუკა აუცილებელია რა ხო არის ჩვეულებრივი ფალემზე ტრუკა აღიოცნებული გამგესია. გოშას იმდენი ელაპარაკეს ანესთეზიოლოგს რომ ბოლო-ბოლო დავაძინეთ. შეუჭამა ტვინი რა. სიძეს გაუკეთა, ეხლა კანადაში მიფრინავს თავის სიძე თვალის ზედა ქვე და ვერ მოვასწარი რომ გადავეღო და თქვენთვის მენახები. რა გაგიჟდება ხო? ხო, მართლა არ ნობა. აბა, არ ნობა. უთქი ხა იმას ისეა უთარტული. კაი, კაი არის კიდე შეკითხვა, როდესაც ტუჩი არის ბიოპოლიმერიც დაგვიდა. შეიძლება თუ არა ქირურგიულად აწევაო. აწევა ბულხორნია, ფედელობაში კი შეიძლება თუ არ შეეხები იმას, მაგრამ ისე შეიძლება რომ გამოიღო. ბიოპოლიმერი გამოსაღები გელიომები თუ აქვს ესეთი ბურთებივით.
ხბის ასიმეტრიის გაკეთება თუ შეუძლია და რა დაჭდება? ხბის ასიმეტრიის გაკეთება ათასნაირად შეიძლება. ეხლა ხბის ასიმეტრია უნდა გავარკვიოთ რისგან არის. თვითონ ძვლის ასიმეტრია არის თუ თვითონ ბრბილი ქსოვილების ასიმეტრია? ჯერ მის ალბათ ძვლის. ძვლის თუ არის, მაშინ შეიძლება რაღაცა დაადო. ძვლის თუ არის, არ არის გამართლებული ბრბილი ქსოვილების ხარჯზე გააკეთო. გაიგე როგორ არის? ამიტომ რენტგენის სურათით მოგძანდეს კონსულტაციაზე. ორტოპანტომოგრამიდან კიდევ დასკვნით. და ცოტა რომ შეიძლება ხოშება ჩაიდგას რაღაცა. კი, დამატებითი კი, იმპლანტები. არ არის საქართველოს. არ არის. სიცინოზე გიждები ულამაზესიო წერე. მეც გიждები თქვენზე, მაგრამ მადლობთ კომპლიმენტს ულამაზესიო. როცა ფილერი მაშუპებს რა ვქნა რითმშველო სახეს. რა ქნა და მიატოვე შულებო. თუ გაშუპებს ესე იგი რაღაცა შეესაბამება. გაშუპებს თუ ლიმფასტაზია ესეც გასაკრუფტკვევია. გულის არითმის შემთხვევაში ნარკოზი თუ არის მისაღები. ეს არის вопрос не ко мне, но я ответ знаю. То есть мне ведь и пасухи. ყველა გული არითმიულია თუ ჯამრთელია. რითმულად არც ერთი გული არ მუშაობს. ოღონდ სერიოზულ არითმიაზე თუა საუბარი და თუ კი აქვს კარდიოსტიმულატორი, მაშინ რა თქმა უნდა კოაგულაციის გაკეთება არ შეიძლება. კარდიოსტიმულატორი თუ. დინარი საუნდ. Алло? Алло, Светлана. Да, кто это? От Кузьмин Оны, да? Который в МГУ работает. Да-да-да. Алло. Да, я слушаю вас. Связь? Я не в Москве, я за границей сейчас. Вы хотели ко мне приехать? Да, хотела к вам. Хотела, чтобы... Всех я назначаю в начале декабря. Пожалуйста, дождитесь меня. В декабре я вас оперирую. Да, я сейчас работаю за границей, потому что... Мои иностранные пациенты не могут приехать в Москву. Да, я поняла. Да. Мне в декабре, в начале декабря... Да, в начале сразу позвоните, сразу, да. Да, позвоните сразу да. В начале декабря. Или в ноябре, в конце ноября позвоните. Так вот, вы в конце позвоните, вам что, лень, что ли? Позвоните и... Мне вообще не лень, я могу вам... Звоните, звоните. Хорошо. А скажите, вы можете меня посмотреть? Вот сейчас я видел связь. Чего? Катя, еще пыль добавить? Ара, пыль добавить. Я в прямом эфире здесь. А, я вас вижу. Здравствуйте. А, эхо, консультация с Идлева. Телефон в Москве. Что у вас с губами? О, сразу заметили, да? С губами, и вот заметила. Я уже знаю, что вам надо делать. Смотрите, вы знаете такого Казбека Рускановича? Другой. Да, он мой друг.